ზდაროვა სასტავს მე ვარ დათო შოთაძე და მე ვაგრძელებ Anki Online-ის gameplay-ს. ეს ეპიზოდი შეეხება Mine Castle, ანუ იგი ბომბების ციხესიმაგრე. ბომბებს ავდებთ, გავაკეთებთ ციხესიმაგრეს და რომელიც მოკლავს მეორეს მაინიზით, ის გაიმარჯვებს. ავაშენებთ ციხესიმაგრეს და დავბრუნდებით. ციხესიმაგრეს რა, მაინიზებს დავდებთ და დავბრუნდებით. და როგორც იქნა დავამთავრეთ. ახლა ჩემი ბაზას განახებთ პირველი, აქ მაინიზები მიდევს. აქ მაინიზები მიდევს. და აქ მაინიზები მიდევს. და ჩემთან ერთად თამაშობს ჩემი მეგობარი გუკა. მიესალმე გუკა ხალხს. მე გუკა გერგოსიანი, დათო მეგობარი და თამაშობ არა. კარგი, ახლა შევესწრები გუკას. გუკასთან. ბომბები ხუთი. მოდი. ხო, კარგი, გავაგრძელოთ. ო, აქ ვერ შევალ. და აა, ვინ გაიმარჯვებს ახლა? კაი, არ მინდა წაგება, ამიტომ არ გავრისკავ, აქედან შევალ. განა როები არის, ყველაფერი არის. მთავარია. აცა, დათო, ერთი წამი თუ შეიძლება? აა, სად გადავრჩი? ხა მეტი მაინიზი არა აქვს, ამიტომ წავედი უკან. არა. აა, კარგი ბრძოლა მიდის. გააჩნია ვინ მოიგებს. აა, უკვე სად შევიდა? ეს დამბალია. კარგი რა, მანდ ნუ შედიხარ. აუ, აქიდანაც უდევს. დამეხ. რა. აი, სადა, აუ, აქ უნდა გავძვრე. კაია? ნუ გარვიხარ. კაი რა, უაზრობა. არა, არა. უაზრობა. აუ, არა. ვაიმე გამიჭედა. გამიჭედა, გამიჭედა. რა ვქნა? აი, არაფერია. არა და არ გამიჭედია. არ გაჭედილა. მოვატყუე. გავაგზავნე. აუ, აქ უკვე სახიფათოა. ძალიან გადამპლდა. ძალიან ცოტა დრო რჩება. და ახლა ჩემს საფირ მოიდეს გავაკეთებ. მე ამას შემძველი. აუ, ვერ ავალ იქ უკვე. წავაგე? არა! ო, არ შეიძლება, მაშინ არ შეიძლება. შეიძლება. კარგია, ასე, არ სისწრაფე ავიღოთ. რაც შეგვიძლია გავნაროთ, ეს ავიღოთ სიცოცხლეები. გადავხტეთ? ასე, კარგია. აქ უდევს. შენ თვი რომ გადმოხტომებს არ ვიქნებოდი. აა, გადმოხტომებს როცა ამოჰკეტავენ მაგ დროს. გადმოხტომებს ვართ, თორე უაზრობაა ძალიან. ისე ვერ დაიჭირ. გუკა უაზროდ ნუ თამაშობ გამო რა. აუ, ძალიან დაიძაბა სიტუაცია. მალეც დამთავრდება და აბა გავაკეთოთ თუ გიზა, არა. საიდან ასე მეტყვა და და ერთი წამი ერთი წამი კაცო. მოვალთ ახლავე. ვაგრძელებთ, დავბრუნდით. ჯერ არავინ არ მომტარა. ო, ორი მაინიზი, არა, მაინც გავძვრე. და გავიმარჯვე. აფეთქდა კუკა, გავიმარჯვე მე. ეს იყო მაინქასელი და მრავალ მინიგეიმებს შემოგთავაზებთ ამის გარდა. ეს ვიყავი მე დათო შოთაძე და ნახვამდის.